გინდათ ფული? კი ბატონო, მოდით და გაძლევთ. წინა ვიდეოებზე იმდენმა ადამიანმა დააკომენტარეთ, რომ არ ვარ მართალი და ბიზნესისთვის მთავარი მაინც კაპიტალია, აგერ გთავაზობთ კაპიტალს. მობრძანდით დამისაბუთეთ თქვენი ბიზნეს იდეის მომგებიანობა, ამავდროულად ის, რომ თქვენ შეგიძლიათ ის მართოთ ჩემი და ჩემი კომპანიების ადამიანური რესურსების ჩართვის გარეშე და ფულს მე მოგცემთ თან სიამოვნებით. ახლა ვიღაც სკეპტიკოსები კიდევ გამოხტებიან და იტყვიან, რომ მომპარო იდეა, მთელი ფული რომ შენ წაიღო. დაგამშვიდებთ, მე არ მჭირდება თქვენი იდეა. ერთი რომ მე არ მაქვს დრო ვმართო და ვაკეთო სხვა ბიზნესები. ვაკეთებ იმ ბიზნესს, რაც მიყვარს და სიამოვნებას მანიჭებს. მეორე კი ჩემთვის მთავარი ბიზნესში არა იდეა, არამედ ის ადამიანები არიან, ვისაც ამ ბიზნესის კეთება შეუძლია. ამიტომ უფრო ხშირად იდეის კი არა ადამიანების დეფიციტია, ვისაც რამის კეთების თავი აქვს. მესამე ის, რომ თქვენ წარმოიდგინეთ და არიან ადამიანები, ვისთვისაც მორალს ბიზნესში ფულზე მეტი ფასი აქვს. და მადლობა ღმერთს, ჩემ მშობლებს და წინაპრებს, რომ თავს მეც ასეთ ადამიანად მივიჩნევ. და ბოლოს, მეც მყავს და ქვეყანაშიც ბევრია ძალიან კომპეტენტური ბიზნეს იურისტთა ჯგუფები, ვისაც შეუძლია ჩვენ შორის თანამშრომლობა მოაქციოს კანონის ჩარჩოებში. ასე რომ, აგერ ბატონო, გთავაზობთ პარტნიორობას, გამიხარდება თუ გავიცნობ საინტერესო ადამიანებს, კარგი იდეებით და ერთად შევქმნით რამე საინტერესოს. კომენტარებში დავწერ როგორ დამიკავშირდეთ.